Но где саме бит чему мегобребо? И вам шуй добиса. Ахали дре дайцо, уго диди хания. Тели дре цин гуакс кидев. Дрес ми дайше мог тавазот. Дрес прогнози. Эс прогнози ше хеба рогоц пират сагит хепс. Асеве карьерас. Асеве джамтелобас. Асеве халхтан уртиртобас. Социумши, ткэнс копнас. Халхыз дамуки дебулебас, ткэнс мимарт. Игблияни да негативури аспектеби. Ра мимарт улебит уна гаамахвилот урадгеба. Ткэнтвис гайшлеба оракули ленормани. Айс уламазеси оракули. Тависи уламазеси арканебит. Айнахет. Таро мушаобс ладарис принципит. Винц эхла меқурэбт, диди албатобит. Мистис арис эс видео. Ну диди албатобит раз гулицмоб. Ром шелеба упро мети перспектива, ром мазе резонирдес. Видео актуалури икнеба овелтвис. Росам нахвали нахавс мас, а ям дасата уребит. Ам гашлаши, ткэн твис, аму ирчева рам денеме игблияни арканец, эс икнеба, ткэн игзамклеви дгэс, дгэвандел дгэс, тэли дгэс ганвалобаши, игблияни арканеби. Эс арис зогади гашла, ойластвис, да вер моксемд гарантиас, ром ойласитва резонирдеба ткэн там мимартебаши, рам денатац эс арис ройтва са зогадо, ткэнтвис ойластвис, да акве агунишнавру упромети сизустиствис, ктавазот персоналурат арос гашлас. Амазеке видеос полос кетвит. Огазодет информациас рокурса да ранайрат. Персоналурат арос гашлис трос. Могазодет агретве информациас игвлиени арканебис. Сахит. Овел триори прогнози икнеба ту эрти твис, ту эрти цлис. Ткэн могэц одебат игвлияни арканебис. Ай рамденме игвлияни аркани. Каркит тавицкот. Ткэн пиради сагитхэби дгэс. Шехведра гекнебат, то рогор гекнебат, чапикребул адамиантан, абав нахот. Пиради сагитхэ, пиради уртиертоба, ткэнтвис, дгэс, абав нахот. Ну гами браздебит, ром агац болодан вигэб холми, ай як, агац эсэти чэва макус, ром дастис болодан вигэб овелтвис, ай эсэт найрат, арвици рато. Ткэн стуалцин ав чэхэ, мэнгони, эчу яруна гэпарэбуды дамаши, рага талагэбулия болоши, дэр агац аси шэмдэк. Ткэнэ пирады, оу, рамагария, нахит, рогори дзалиэн карги аркани амо вида, ткэн твис пират сакитхэптан дагавширэбит, эс арис дагавширэбли оджахтан, сидзлиэрэстан, сахтан, ткэнс пират цхорэбастан, ткэнс хармониул цхорэбастан, ай нахит. Абав нахот, ткэнэ партнёри, рогори кнеба ткэнс мимарт, Дгэс, дгэвандэл дгэс, ткэнс мимар дамуг идэбулі нахутаба, эс бэвс арапэр занішнаус нахутаба растанарі загавширэбулі. Рам таурдэба ткэнс цхоурэбаші, ткэнс цхоурэбаші мтаурдэба, аматі савараудот шэрігэба, сакс адгілі да набіджіск адмудгмас.
აი დიდხანს ფიქრი, გესმით? დიდხანს ფიქრი რაღაცაზე, აი თქვენს ურთიერთობას ეხება ეს. დიდი ხნის ფიქრი მთავრდება თქვენს ცხოვრებაში და ეს ეხება თქვენს დაოჯახებას, თქვენს ერთად ყოფნას. მოდით ვნახოთ, აი ამ ნაბიჯის გადმოთქმის და აი ამ გაუგებრობის დასრულების შემდეგ მისი გრძნობები თქვენს მიმართ. ოი, რა კარგია. მისი გრძნობები, შეიძლება ითქვას, თქვენი ურთიერთობა ახლიდან დაიწყება, რაღაც აი როგორც ფენიქსი რომ აღდგება ფერფლით, ხო, ფერფლიდან. აი ისეთნაირად ახლიდან დაიწყება თქვენი ურთიერთობა მთელი ახალი შემართებით, ახალი სიყვარულით, ახალი გრძნობებით და აი ჯანმრთელი გრძნობებით, ჯანმრთელი ურთიერთობით. და ამ ურთიერთობაში შესაბამისად მოხდება გადაფასება ბევრი რამის, მინუსების, პლუსების, თქვენი ურთიერთობის. მოგესმით? რაც შეეხება, ესე იგი, პირად საკითხებს, აი ასეთია მთელი დღის პროგნოზი. ხო, რაც შეეხება კარიერას, თქვენ საქმიანობას, მთელი დღის. აბა ვნახოთ, როგორ გამოიყურება თქვენი საქმიანობა. ნახეთ, სიფრთხილისკენ მოგიწოდებთ ორაკულის არკანი, სიფრთხილე, რამდენადაც შეიძლება ჩასაფრებული იყოს თქვენს მიმართ ადამიანი ან რაღაც შეიძლება შეცდომა დაუშვათ საქმიანობაში და ამიტომ ფრთხილად იყავით. ეს გაფრთხილებთ, აი ეს არკანი, რომ ფრთხილად იყოთ საქმესთან დაკავშირებით. საქმესთან დაკავშირებით. შემდეგ ნახოთ, აბა როგორ გაუმკლავდებით თქვენ აი ამ პრობლემას თქვენს საქმიანობაში. ნახოთ, აბა როგორ გაუმკლავდებით. ჩვენ ვირად კარგად დააღწევთ თავს. გადასარევია და მიიღებთ კმაყოფილებას კიდევაც, რომ აი ესე ძალიან მშვენივრად მოუგრიხავთ კისერს, რომ იყვენ აი ამ გაუგებრობას. ეს ეხებოდა თქვენს საქმიანობას, თქვენს ბიზნესს, თქვენს კარიერას. ეხლა რაც შეეხება თქვენს ჯანმრთელობას, აბა ვნახოთ, ვისაც აინტერესებს ჯანმრთელობის თემა მთელი დღის განმავლობაში. შეიძლება დღეს ვიზიტიც ჰქონდეთ ექიმთან დანიშნული, ან რაღაცა მკურნალობის დანიშნულ მკურნალობას იწყებდეთ. აბა ვნახოთ. თქვენი ჯანმრთელობა. აბა ვნახოთ. ჯანმრთელობის მხრივ თქვენ გაფრთხილებთ ორაკული, რომ გაფრთხილდეთ, თუმცა საშიში არაფერი არ არის. მაგრამ მაინც სიფრთხილისკენ მოგიწოდებთ. იცით, ძალიან ცხელა დღეს, შეიძლება ითქვას, წელს აი ამ ზაფხულში ყველაზე მაღალი ტემპერატურა ფიქსირდება დღეს და ხვალ 39 გრადუსი. მოერიდეთ მზეს, მოერიდეთ აი ამ სიცხეს, ატარეთ ჭილოფის ქუდი ან ნაჭრის ქუდი, რომ მზის დარტყმა არ მიიღოთ, რაც მოქმედებს ნერვულ სისტემაზე და ეს აისახება შემდეგ თქვენ ჯანმრთელობაზე. და ვნახოთ ახლა თქვენი ადგილი სოციუმში, ვნახოთ საზოგადოება თქვენს მიმართ როგორ არის განწყობილი, რამდენად გიადვილდებათ თქვენ ადამიანების გაგება და პირიქით ადამიანების თქვენი მოსმენა. თქვენი გადასარევი ძალიან კარგი. აი ნახეთ, ძალიან კარგი სოციუმში თქვენი ოფნა დღეს, დღევანდელ დღეს. ესე იგი, რაც გავშალეთ ეს კარტი, ხო, ეს ეხება დღევანდელ დღეს, მხოლოდ დღევანდელ დღეს. ეხლა აქედან მინდა იღბლიანი არკანები გაჩვენოთ პირად საკითხებში ამოვიდა აი ეს.
ძალიან კარგი, ძალიან მშვენიერი შერიგება ჩანს და ურთიერთობის განახლება. აი ეს დასკრინეთ. შეგახსენებთ, რომ ეს არის ზოგადი გაშლა ყველასთვის, ტაროს ზოგადი საზოგადო, ასე ვთქვათ, გაშლა ყველასთვის. Да, თავს ვერ დავდებ ინფორმაციის სიზუსტეზე, უფრო მეტი ზუსტი ინფორმაცია პერსონალურად ტაროს გაშლის დროს. ეს რა შეეხება პირადი საკითხები. შემდეგ იყო კარიერა. კარიერაში ამოვიდა, როგორც გახსოვთ, ბიზნესში, როგორც ამოვიდა, აი ეს მელაკუდა, ანუ რაღაც საქმეში ცოტა შეცდომა და ფრთხილად იყავით და თავის დაღწევა ჩანს, აი მშვენივრად, აი ესეც შეგიძლიათ კარიერასთან დაკავშირებით, აი ეს ემოციური კმაყოფილება. შემდეგ ჯამრთელობა იყო აქ, ჯამრთელობის საკითხებში შემიძლია აი ასე ეს ორი არკანი ამოგირჩიოთ. აი ეს ორი არკანი, ესიც უფრო შეეხება, მე მგონი, თქვენი პირადი საკითხების აწყობას და იცით რა არის, თქვენი პირადი საკითხები რო იქნება ჰარმონიზირებული, ხო, უკვე ეს თქვენს ჯამრთელობაზედაც აისახება. იმიტომ რომ აქ ამოვიდა თქვენს ჯანმრთელობასთან დაკავშირებით მამაკაცი. შეიძლება ითქვას, ეს ან თქვენი პარტნიორია, ან ნუ მკურნალი ექიმი. მე ვფიქრობ რომ უფრო პარტნიორია, იმიტომ რომ თქვენ ამ პარტნიორთან ურთიერთობის დალაგებით იგრძნობთ ძალიან დიდ ბედნიერებას. აი ესეც სულიერ სიმშვიდეს. Ну, ეს პირდაპირ აისახება, რა თქმა უნდა, ჯანმრთელობაზეც, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ თქვენ მანამდე თავს ვერ გრძნობდით კარგად ამასთან დაკავშირებით. Да, დაგვრჩა აი ეს სოციუმიდან გამომდინარე, მე შემიძლია შემოგთავაზოთ აი ასე საზოგადოებასთან ურთიერთობა, ასეთ გადასარევად გექნებათ, ჩემო კარგო. საზოგადოება გაგიგებთ, მხარში დაგიდგებათ და თქვენც ასევე ადამიანები თქვენს მიმართ ზოგადად აი ესე არიან კარგად განწყობილები. რაც შეეხება საზოგადოებას, დასკრინეთ, შეინახეთ. ეს არის საზოგადო გაშლა და ინფორმაციის ასრულებაზე და გარანტიაზე, ასე ვთქვათ, თავს ვერ დავდებ, რამდენადაც ეს არის ყველასთვის გაშლა, ხომ გესმით? Да, უფრო მეტი, უფრო ზუსტ ინფორმაციისთვის, გთავაზობთ პერსონალურად ტაროს გაშლას, სადაც მოგეწოდებათ იღბლიანი არკანები პირადად თქვენთვის. ფასებზე და მომსახურების პირობებზე, ზოგადად როგორ ხდება, რანაირად ხდება, დამიმესიჯეთ WhatsApp-ში, Viber-ში. მომწერეთ, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ ნომერს 599577343. აი ესეთნაირად შემოკარგებო დღევანდელი დღის პროგნოზით, მოგაწოდეთ იღბლიანი არკანებით. გაითვალისწინეთ რჩევები და კიდევ რა. Хо, винс შეიარაღებულია ინფორმაციით, ის გაფრთხილებულიც არის, ხო? ტარო ჩვენ ამ ხრივ ძალიან დიდ დახმარებას გვიწევს. გისურვებთ მშვიდობიან დღეს, ჯანმრთელობას და ღვთის ფარველობას. მომავალ შეხვედრამდე.